ხალხო, გამაგიჟამს უნამომ. ეხლა გაჩვენებთ აქვე შანელის ექსკლუზიურ არომატს, რომელიც ვიყიდე დუტი ფრიში აეროპორტში და რომელშიც გადავიხადე 580 ლარი და აი ამ 69 ლარიან სუნამოს უბრალოდ არც კი შევადარებ. მართლა არც კი შევადარებ. ჯერ ხო, აი არ ვიცი, ორივე დავტესტე, ორივე დავისვი ხელზე. და ამ სუნამოს ვერაფრით ვერ გამუყვანე სუნი, საპნითაც დავიბანე და საერთოდ სუნი არ გავიდა. მეორე სუნამო შანელის, რომელშიც 580 ლარი მაქვს გადახტილი, არ ვიცი რომ ვისხამ და არავინ არ მეკითხება რა გასხიაო, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად გაზდის სუნი. ნუ მესმის ყველაფერი ხარისხიც, ყველაფერი, მაგრამ 69 ლარად თუ შეიძლებოდა რომ მეყიდა დუხი, სუნამო, რომელიც იქნებოდა მომაჯადოებელი არომატი და ერთი წვეთი მისი გასხმის ერთი წვეთი ჯერ ისეთი ზეთოვანია, რომ ხელზე რომ მიისხავთ, აი ესე ცხიმის კვალი გრჩებათ ხელზე და ამიტომ 60-ზე არ ვისხავ. ძალიან ესე შორიდან ვასხავ და ისე აი სასწაული არომატია ხალხო, ეს არის Greenway-ის სუნამო 50 მილიგრამიანი ევროპული სუნამოა, ევროპული ხარისხის 20%-იანი პარფიუმია და აი ვერ აგიხსნით მანქანაში ერთი წვეთი რო გაასხათ, არ ვიცი, მთელი კვირების განმავლობაში თქვენს მანქანაში მომაჯადოებელი არომატი დგას და თქვენ რომ დაისხავთ, ეხლავე გავასხავ აუცილებლად და თქვენ რომ დაისხავთ, ყველა იმას გკითხავთ რა გასხიაო, აი როგორი სუნამოა ისეთ, ერთ წვეთს რომ მიიპყურებ და ნუ აი მთელი ტანსაცმელი, მთელი სხეული, კანი, თმა, ყველაფერს რო ამის სუნი აზდის და მობილურ სოხელს მოკიდებ და მობილურზე რო ამის სუნია და ყველა რო გეკითხება რომ მე რა გასხია, რა გასხია, რა გასხია, ოდნავ ქარი რო შემოგიბრავს და შენც რომ მოგდის ძალიან სასიამოვნო თან გამაღიზიანებელი არ არის, ნატურალურ კომპონენტებზეა და ინტოქსიკაციას არ იწვევს, იმიტომ რომ მე ძალიან ისე რთულად ვარჩევ სუნამოს რა, აი ძალიან მიჭირს სუნამოს არჩევ, იმიტომ რომ ყველაფერზე შეიძლება მერე თავი ამტკიდეს ან გული ამერიოს. აი ეს არის სუნამო, Greenway-ის 50 მილიგრამიანი სუნამო. 69 ლარიანი, რომელიც ნებისმიერ ალბათ ათასობით ლარიან სუნამოს მირჩევნია. იმდენად მდგრადია, იმდენად გამყოლია, იმდენად შლეიფურია, იმდენად სასწაულის სუნელის მატარებელია და აი მართლა რომ ყველა გარშემო გკითხავთ რა გასხიათო და მერე გამოგზავნეთ ჩვენთან. აი დარწმუნებული ვარ ყველა ვინც ეხლა ამ ვიდეოს უყურებს, უმრავლესობა მაინც 90% ის კატეგორიას მიეკუთვნება, სულ რომ ეძებს კარგ სუნამოს და რომ ყველანაირ ფასიანი სუნამო მოუსინჯავს, მაგრამ აი ისეთი რო არც ერთი არ არის რა, ისეთი ძალიან მდგრადი, ხო? მაგრამ მდგრადი და ეხა მუკვლელი არომატი არ უნდა იყოს, ხო? ამიტომ ნახე და ერთი საიდუმლო კიდე რომ მიიპყურეთ ახალდაბანილ თმაზე, ნოტიო რა, ესეთ ნესტიან თმაზე და აი არ ვიცი, უბრალოდ თავს ოდნავ რო შეარხევ, ოდნავ ნიავი რო დაგიბერავს, აი ეს სუნამო რაღაცა სასწაულს შვება, უბრალოდ იშლება, ისე იშლება სამ ნოტად. ორიგინალი პარფიუმია და ნუ აი არ ვიცი რა, ძალიან მაგარი სუნამო. გავგიჟდი ისე მომეწონა. თან 69 ლარად. მოდი ხა გავასხავ და თათული ნახე როგორია, ნახე. აი. აი სუნი დადგა ძლივს.